მოგესალმებით. ეს არის მილენიალი, მე კი ნუკრი შოშიაშვილი გახლავართ. დღეს ჩვენი სტუმარი არის ნინია სადღობელაშვილი, მწერალი, პოეტი. და დღეს არ ვისაუბრებთ არც პოლიტიკაზე, არც იდეოლოგიებზე, ჩვენ ვისაუბრებთ ზოგადად ხელოვნებაზე და ლიტერატურაზე. აი რა, უცნაური შეკითხვით მინდა დავიწყოე და ეს ხშირად ფიქრობდი ამაზე. წარმოვიდგინოთ, რომ კაცობრიობამ დაამყარა უცხო ცივილიზაციასთან რაღაც კონტაქტი, პირველი კონტაქტი და პირველი შეხვედრაა. და ამ ცივილიზაციას არასდროს არ ქონია პოეზია და არ იცის პოეზია. და თქვენ მოგეცათ იმის საშუალება, რომ მიხვიდეთ და აუხსნათ რა არის პოეზია. როგორ აუხსნით რა არის პოეზია და რატომა ის საჭირო? ხო, ძალიან საინტერესო შეკითხვა არის და უკვე რაღაც მოვეკეცი იმ ატმოსფეროში, რომ ეხლა უნდა ვიფიქრო, ჩავდგე მაგ მოცემულობაში და წარმოვიდგინე, რომ პირველი რას შევთავაზებდი, როგორც ყველაზე საუკეთესო ნიმუშს პოეზიის. მე მგონი ამას ბევრი ფიქრი არ ჭირდება, ხო? ვეფხისტყაოსანს და თუნდაც აი პროლოგის ან პირველი თავის ან ავთანდილის ლოცვის წაკითხვაც აი მუსიკალურად შეიძლება უკვე საკმარისი ყოფილიყო, რომ მათ გაეგოთ, ეგრძნოთ რა შეიძლება იყოს პოეზია და თუ კი ჩვენ ისეთ კავშირს დავამყარებდით ერთმანეთთან, რომ ჩვენ როცა აი ჩვენს ენაზე ადამიანურ ენაზე შემეძლებოდა მეთქვა, ეს არის ის ენის ის შესაძლებლობა და აზროვნების ის შესაძლებლობა, რომელიც ყველაზე მეტად გავს არ მინდა ვთქვა სიზმარს, ყველაზე ტრანსცენდენტული შესაძლებლობა, ასე რომ ვთქვა, აი ენისა და აზროვნების, აი ის მდგომარეობა, რომელიც უკვე, რომელსაც უკვე გაყავხარ კოსმოსში და მეტყოდი იმასაც, რომ ჩვენ დიდი ხნის დაამყარებული გვაქვს თქვენთან კომუნიკაცია პოეზიით, იმიტომ რომ ჩვენ შეგვიძლია, ჩვენ გვაქვს პოეზიის სახით ის, რითიც ჩვენ შეგვიძლია მოვიცვათ კოსმოსი, შეგვიძლია წარმოვიდგინოთ და აი რაღაცა ტექსტში განვახორციელოთ აი ეს რაღაცა კოსმიური სქემები, რომლებზეც თქვენ რაღაც ინფორმაცია გაქვთ და შეგვიძლია შეგეხოთ კიდევაც. რაღაცა ესეთებს ვეტყოდით. თქვენ ორივე, ანუ პოეზიაში და პროზაშიც, ესე იგი, მოღვაწეობთ არა, ქნით. მუშაობ. არის თუ არა ეს, ну, რაც წამიკითხოს, მე გონია, რომ ნიჩე ამბობდა, რომ ენას, ანუ გრამატიკა არის უკვე შეზღუდული აზროვნება. და ამ შეზღუდვას პოეზია, ესე იგი, ლახავს, ანგრევს, რასაკურველია. და განსხვავება რა არის წერის, ну, გასაგები რო იქნება რაღაც განსხვავება, მაგრამ რა არის მაინც წერლის თვალით დანახული განსხვავება, როდესაც მუშაობთ პოეზიაზე და როდესაც მუშაობთ პროზაზე? კი, ეს განსხვავებები, მე როგორ გითხრათ, ისეთ აი პირველ რიგში არის სრულიად ემოციურ დონეზე, აი ემოციური შთაბეჭდილებით. აი სხვა სიხშირეზე ხარ პოეზიის წერისას და პოეზიის ქმნისას და პოეზიის ტარებისას და სრულიად სხვა სიხშირეზე და რაღაც ბევრად უფრო ესეთი რაციონალური ხარ, მიუხედავად იმისა, რომ ეს საერთოდ აი წერის პროცესი მაინც რაღაცა ესეთი მეტაფიზიკური პროცესი მგონია ყველაფერთან ერთად, ფიზიკურთან ერთად. მაინც პროზას აი სხვა ტიპის კონცენტრაცია სჭირდება, სხვა ტიპის შრომა და ოფლისღვრა, ოღონდ ამ ოფლისღვრას ისევ ამბობ, რომ ეს ოფლი არ უნდა იგრძნობოდეს მერე ნაწერში, ეს სხვა რამე არის, ეს შენს თავში ჩაღრილი ის ენერგია არის, რომელიც პირიქით რაც გამოსხივებასავით უნდა გამოვიდეს ტექსტში. და პოეზიას რაც შეეხება, ეს არის, როგორ ვთქვა, ის მაინც აი დროის მიღმიერია, ნახეთ, აი ხუთი გვერდი რომ დაწერო პროზაში, ხო? აი 10 თუნდაც. აი დღეში ხუთი გვერდი მაინც უნდა დაწერო, იმისთვის რომ სულ გქონდეს ხელი ფორმაში და სულ იყო რაღაცა ემაზე, რაღაც დონეზე ფლობდე შენს თავს და შენ შესაძლებლობებს. ამას სჭირდება დრო, ამას სჭირდება რაღაც სხვა ტიპის კონცენტრაცია. აი ლექსი შეიძლება ვატარო ერთი კვირა, ორი კვირა თავში, ემოციაში, გონებაში.
და მივიდე და აი ეს ისე გადმოიღვაროს. აი რომ თითქოს აი ეს დრო არც ყოფილა. აი რაღაცა დროის მიღმა მოხდა აი ეს ქმნადობა. და აი ამიტომ მაქვს პირადად ჩემთვის აი სულად სხვა ემოციური ველი, სხვა მუხტი არის. და გარდა მაგისა კიდევ აზროვნებითაც სხვა რამე არის. აი მეტაფორაში ფიქრობ ხო ყველაფერს რაღაც. პროზას ბევრად მეტი კონკრეტიკა ჭირდება. რაღაცა უფრო ესეთი ჭირდება. აი მე თქვათ დავუთმობ გვერდნახევარს ვიღაცის სახლის აღწერას. მაგრამ ეს პოეზიაში თუ კი მაინც და მაინც ხა პოემას არ წერდა რაღაც სხვა ისეთ ეპიკურ ჟანრში არ მუშაობ. ეს უნდა გააკეთო ერთ ფრაზაში მოაქციო და იქ ყველაფერი უნდა თქვა. რაღაცა ქუჩაში მტვერში წაიქცა ბავშვი ნუკრის თვალებით მიცმით მიმოზებით. ეხლა აი მთელი რომანის თემა აი მოდი და გაშალეს და აი რაღაცა იმისი ქვეტექსტები, ქვეშრეები, ამოზიტე, რამხელა რაღაც არის, მაგრამ ან გალაქტიონმა აი ასე თქვა რაღაც და აი ამაში დამუხტა, აი ამაში ჩატვირთა მთელი საუკუნის, მთელი ეპოქის შეიძლება ითქვას და მარადიული ჩვენი აი რაღაცა კუდომისა და აღდგმის და აღდგომის დინამიკა. ში თქვენ ახლა ახსენეთ ჩვენ საინტერესო რაღაც შინაგანი დრო. კი. რო სხვადაირად მუშაობს ერთ შემთხვევაში, სხვადაირად მეორე შემთხვევაში. წერლობა უფრო მეტად გარესამყაროს ნაწილი არის, ხო? და პოეზია რაღაც პროზასკული სხვა წერლობაში, ხო? და როგორ ხდება ხო? მე არც ეს მოდეს არც მეცდია. ამიტომ აი ისეთ მე ვიქნები ის უცხო პლანეტელი, რომელმაც არ იცის ეს როგორ ხდება. ანუ არავის არ გამომიცდია ეს. როგორ რა პროცესი არის ეს? ეს თქვენ გებადებათ თუ თქვენთან მოდის და იჭერთ ამას? ხო. პირადად მე თუ მეკითხებით, ეს სხვადასხვანაირად ხდება ხოლმე და საერთოდ ყველა ავტორს სხვადასხვანაირად აქვს ეს. აი თქვენც ხო, აი აუცილებლად ატარებთ ამბებს, რომლებიც ხანდახან ისე გაგაწვალებენ, რომ მოგინდებათ, რომ აი რაღაცა თემა, აი სცენარად აქციოთ, რაღაც ტექსტად აქციოთ. ჩემ შემთხვევაშიც არის ეგრე. აი ეხლა ვიდრე გადაცემას დავიწყებდი საუბრობდი და ვახუშტი კოტეტიშვილი ვახსენე, რომელიც იყო ჩემი პედაგოგი და ჩვენ სწავლობდით ძალიან საინტერესო სპეციალობაზე, ლიტერატურული დავტოტების სპეციალობა იყო ეგეთი კულტურის ინსტიტუტში, ახლა არის თეატრალური უნივერსიტეტის მეორე კორპუსი ის შენობა. და სახელოსნოს პრინციპით სწავლობდით ჩვენ და ბატონი ვახუშტი ამბობდა ხოლმე, რომ აი სულ უნდა ჯიბეში გედოთ უბის წიგნაკი და ფანქარი და სულ რაღაცები ინიშნოთ. ეს არის აი ხაზე ჩაულებრივი, აი შენ დანამატი უნდა იყოს. ეხლა არის მობილურები და აი რაღაც ამაში ჩაინიშნავ. აი იმიტომ რომ იმდენი საინტერესო რაღაც ხდება გარშემო, რომ სულ უნდა გქონდეს კაცმარისის რაში გამოგადგება ეს რაღაც როგორც მასალა. მაგრამ არის რაღაც მოვლენები, რომლებიც ახლა წამოგიგებს და ახლა მაგალითად იმ დღეს ჩემ მეგობარმა მიამბო ისეთი ისტორია, რომ აი ჩავიბეჭდე, რაღაც ჩავინიშნე თავში და ამას დავუბრუნდები და ეს რაღაც დედაშულობის თემაზე არის და რაღაც სულად საოცარი ამბავია. არის ამბები, რომლებიც მე რაღაც თვითონ მოიტან რაღაც მოვლენები, რომლებიცაც აი შლი შენს თავში, აი რო იწებ აი ამის ამ განსჯას და ისა აი იმდენად იშლება და იმდენ შრეს მოიცავს და ისეთი სიღრმეების მატარებელია და არის კიდევ რა ის შინაგან დროს რომ გავყვეთ, რომ როდესაც აი ამ ველში ჩადგები, ხო აი რაღაც აი მოიქცევი ამ იმაზე, აი კონცენტრირებული ხარ სამყარო ეგეთი საიდუმლოებებით სავსე არის და ეგეთი სასწაული ვინმე არის, რომ აუცილებლად გპასუხობს და ისეთი რაღაცები ხდება შენს თავს. მარტო ჩემს თავს არ ხდება, მე დარწმუნებული ვარ, ყველა ასე არის, ვინც კი აი მთელი არსებით რაღაც საქმეს მოეკიდება ხოლმე. რომ აი იქ რაღაცა ისეთი შენს თვალწინ მოხდება, რომ აი გიპასუხებს იმ საკითხზე. იქ რაღაცა კითხვას გაეცემა პასუხი. იქ რაღაცა წამოკრავ ფეხს და აი აღმოაჩინე, რომ შემთხვევით არ იყო და აი იმის სწორედ იმას ემსახურებოდა
რომ შენ აი ხაი ამ გზას რომ ადგახარ, აი ეს გზა გაიაროს სწორად და მე რაღაც თითქოს აღიჭურები ხოლმე ესეთი ვარსკვლავური მეებით, ძალებით და მაგრამ არის დიდი იმედგაცრუებებიც ამ პროცესში და ესეც არის მე იმედგაცრუება რომ არ გამოვიდა ის რაღაცა ხო რაც დაჩაფიქრებული ამ პროცესში ან ბევრი წერლის ბიოგრაფია მაქვს წაკითხული. ხო. და ძირითადად მამაკაცების. დიახ. ამიტომ მინდა განსხვავებულ პოზიციიდანაც დავინახო. ბევრი საუბრობს ტანჯვაზე. როგორც ერთ-ერთ მთავარ ფაქტორზე. აი, როდესაც წერ, ეს არის შინაგანი ტანჯვის პროცესი. კი. და როდესაც აი შინაგანი ტანჯვა არის, აქ ორი ტანჯვა უნდა გამოვყოთ, ხო? ერთი შეიძლება საერთოდ კეთილდღეობაში ცხოვრობდე, მაგრამ იტანჯებოდი და მეორე ტანჯვა არის, როდესაც ეს ტანჯვა გარედან მოდის შენ. კი. აქ თუ არა ტანჯვას იბადება თუ არა ტანჯვისგან, ესე ვთქვათ, ის სამყარო, რასაც რაზეც წერს. კი. წერალი. კი, კი, აუცილებლად ამის გარეშე წარმოუდგენელი არის აი სხვადასხვა გრადაცია ხო ტანჯვისაც და თან დღეს უკვე ისეთი სიტუაცია არის და ისე არის, აი როგორ თქვა, დესაკრალიზებული ყველაფერი და რაღაცა ეს სხვა იმაზე გადართული, რომ ეხა წელს არავინ აღარ უსახავს იმათ, რომ აი შენ უნდა იტანჯო და ტანჯვის გარეშე ვერ შექმნი ვერაფერს. პირიქით, ეს არის ლამის გართობის ნაწილად ქცეული. დღეს ყველა წერს ხო და აი ინტერნეტმა ესე რაღაცა იმდენი წერალი და ავტორი თუნდაც პოსტების ავტორები გამოავლინა, რომ აი ხო იმათ თავიანთი მკითხველები ყავთ. ეს და არის მოკეთ ხოლმე პირდაპირ მარათონი საუკეთესო პოსტების ჰადაჰა უკვე რომ ხაზულ ტექსტებში გადადის. მე ისეთ პოსტებს გულისხმობთ, რომ რაღაც ისე ყოველდღიური და ყოველწამიერი არა. და ჩდება რაღაცა ილუზია, რომ სულ ეს არის ლიტერატურა. მაგრამ აი ნამდვილი ლიტერატურა იბადება ხო მეც ჯერა, რომ აი ეგეთი ტანჯვების შედეგად სხვანაირად წარმოუდგენელიც აი დიდი შინაგანი ტკივილი ბადებს სინათლეს, რა სინათლეც უნდა იყოს განსხივოსნებული ეს ტექსტი. ხა თუ კი მხოლოდ იმიტომ წერ რომ თავიც გაერთო და სხვაც გაართო, ამას დიდი ტანჯვა არ ჭირდება, მაგრამ თუ კი წერ იმისთვის რომ აი როგორც ფოლკნერი ამბობდა რომ იყო ადამიანის მხარეს და ადამიანის თანაგამწდელი ყველაზე დაცემულისაც კი და იმის ტყავში შეძრე, იმის იგაიგო, ყველაზე ცოდვილის, ხო, აი, ყველაზე უარყოფითის ესე ბრჭყალებში რომ ჩავსვათ პირობითად რომ თქვათ, შენ აუცილებლად უნდა აუცილებლად მოითხოვს შენგან რომ რაღაც ტიპის ტკივილი განიცადო. სხვანაირად ეს იქნება ხელოვნური და მე არ შემხვედრია. აი, უბრალოდ როგორ არ შემხვედრია, აი, მაშინ მიგრძნია მე გულისხმობ არასაშუალო დონის ლიტერატურაში, არამედ დიდ ლიტერატურაშიც, აი, სად არის ეს ხელოვნურად გათამაშებული. ოღონდ ისე ოსტატურად, ისე მაგრად, რომ აი ხელებს აწევ, მაგრამ ეს მაინც ხელოვნურია, ჩემთვის პირადად. აი, მაგალითად ბერძნებს ჰქონდათ ესეთი მომენტი, ხოლოშე ბერძნებისთვის ლიტერატურა არ იყო მაინც და მაინც, ესე იგი პირველი დარგის ხელოვნება, თეატრი უფრო მნიშვნელოვანი იყო, იმიტომ რომ ერთ-ერთი ესე იგი არგუმენტი იყო, რომ იმანენტურობა, ანუ ის რეალური განცდა, რა რეალური განცდას აქვს ადამიანს, თეატრით უფრო გამოიხატება. და სიტყვებით, როდესაც ჩვენ ვთვილოთ ჩავანაროთ, მაგას პირობითად სიყვარული ავიღოთ, ხო? დიახ. თუ ის განცდა, რა განცდაც აი ადამიანს გაუჩნდა. არ ემთხვევა სიყვარულის ყველა იმ აღწერას, რა აღწერაც უკვე სიტყვიერად ყოფილა. ხო. ამის გადმოცემა შესაძლებელია მხოლოდ რაღაცა ემოციურად. აჰა. აი თქვენ როდესაც წერთ, ქონიათ ესეთი მომენტი, რომ აი დაგიწერიათ რაღაცა და გიგზნიათ, რომ არ არის ეს ემოცია, სიტყვებმა ვერ შეძლეს აღეწერათ ის ემოცია, რა ემოციაც თქვენ გჭირდებოდოთ. კი, და ესაც არის მტკივნეული. ეს ძალიან მტკივნეულია, იმიტომ რომ ოფს ყური რეალურად შრომობ და უცებ აღმოაჩენ, რომ რაღაცა ეს არის გადასახაზი. ამიტომ არ უნდა დაინანო წაშლა, გადახაზვა
დაწვა და ასე შემდეგ. ეს არის ისეთი რაღაცა, აი პირდაპირ იმითი შეოცქერი ხოლმე, აი როგორ ვთქვათ, შურის ძიების წყურ გრძნობით და რაღაცნაირი გამარჯვებულის თვალით იმ დიდ ყუთებს, რომლებშიც მიწვია ჩემი ხელნაწერები უკვე გადაყრილი, რომ აი მე თქვენზე გავიმარჯვე, აი დაგამარცხე, თქვენ აღარ შეზაღარი ხლავთ დღის ნათლეს. ხო და ეს რაღაცა გადააბიჯებ და აუცილებლად მიხვალ, აი თუ კი მართლა ეს სათქმელი გაწვალებს და ფიქრობ, რომ ეს შენი სათქმელია და სხვანაირად არ შეგიძლია, აუცილებლად მიხვალ ფორმასაც მოძებნი და იმ სიტყვებსაც, რომლითაც გამოხატავ აი თუნდაც სიყვარულს, ხო? აი ხა რამდენი ტექსტი ვიცით მსოფლიო ლიტერატურაში სიყვარულზე. ისე ჩამოსათვლელი. ეხა ეგრე ბევრია ის, მაგრამ აი რომეო და ჯულიეტაც კი არ არის ხო სიყვარულზე? სინამდვილეში რომანტიზმია, ხო, ბნელი. და ეს არის მტრობ, რაც მტრობას და უნგრევიას ეყოლს უშენებია თემა არის, მაგრამ არის კიდევ რაღაცა სხვა ესა. თქვენ შემთხვევაში რთულია ეს ვილაპარაკოთ, მაგრამ მაინც მაინტერესებს. რა გზნობა არის ესეთი, რაც ვერ აღწერეთ? ой, რა საინტერესოა. მაგაზე ხო გრძნობა შეიძლება, არ ვიცი, მაგრამ არის თემები, რაც არ არის ჩემი და აი თქვა არასდროს არ დავინტერესდები იმ რაღაცებს. ეგ სხვა არის, ანუ ის რაც სიტყვა ვერ აღწერა. მესმის რომ ახლა თითოს სიტყვით გთხოვთ, აღწეროთ ის რაც სიტყვა ვერ აღწერა. კი, მაგრამ ხო როგორც თქვა აი ჩემი გამოცდილებაში რა იყო ეგეთი? თუნდაც აი ურთიერთობა, რომელიც რაღაც ეტაპზე მქონდა და ის იყო ძალიან ღრმა და ძალიან ესეთი აი როგორ თქვა, ძალიან ცხუნვარე, მაგრამ ერთი სიტყვაც ვერ დავწერე ამაზე. შეიძლება ესაც მივიღოთ იმათ. იმდენად შეიძლება იმდენად დიდი იყოს ეს ემოცია და ეს შეგრძნება, ეს გრძნობა, რომ ჯერ კიდევ რაღაც რო უნდა გავიდეს და უდესმე მივიდე იქ, მაგრამ რამდენჯერაც ცადე ვერ დავწერე. სხვა ემოცია იქნება უკვე დროის შემდეგ. ხო, ალბათ. ხო და არ ვიცი. ესე კონკრეტულად ვერ ვამბობ, აი რა გრძნობა შეიძლება იყოს. რაც აი რა თქვა, რამაც გაიარა ჩემში და თავი დამაწერინა, ფიქრობ რომ აი შევეცადე რომ შევსულიყავი სიღრმეში და იქიდან ამომეტან ყოველში. აი ჩემთვის ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს სიმართლეს. ეს სიმართლეც ხომ ძალიან ისეთი პირობითი, ნუ ისეთია რაღაცა, ვერ ჭეშმარიტებასავით, აი როგორ უნდა მოიხელ თუ რა არის ამასად, მაგრამ აი აბსოლუტურად იგრძნობ და აი აბსოლუტურად რაღაც დაგანახებს თავს, ეხა შენ მართალი თქვი თუ არა თქვი მართალი? შინაგანი ეგ წვდიადის საკითხი. ბევრი მწერალი ეხება. კი ბატონო. შინაგანი წვდიადს. საბოლოო ჯამში ეს წვდიადი, ამ წვდიადს აქვს სათქმელი თუ როდესაც უკვე იწყებ აღწერას ბანალური ხდება? ან მის სიღრმე არის თუ არა იმაზე დამოკიდებული, რომ ის ვერ აღიწერებოდა. როგორც კი აღიწერება, კი, ბანალური ხდება. არა, გაჩნია მწერალს, აი ეხა ჩემთვის ფოლკნერი არის უდიდესი მწერალი და რაღაც დიდი მუდმივი ინსპირაცია. აი ჩემთვის, როგორც მკითხველისთვის, ბევრი სიბნელია მასში, მაგრამ ისე ტეხს ამ სიბნელეებს და ისეთ რაღაცებს აკეთებს, რომ აი პირდაპირ აი გაყავხარ შენც და თვითონაც დარწმუნდა, აი ესე იგი სრულად შევიგრძნობ ხოლმე, როგორ გავიდა თვითონაც ამ სინათლეში. გააჩნია მწერალს, ხო, შეიძლება ის აბსოლუტად ბანალურ ამედ აქციოს და აი მხოლოდ იმიტომ, რომ რაღაცნაირად ისეთი თემა არის, ხო, საინტერესო, წვდიადის აღწერა შინაგანის და ისეთ რაღაც ფსიქოემოციურის, აი მხოლოდ მაგიტომ მიმართოს ამ თემას და რაღაცა ჰორორები გაუშვას იქ, ამარა ეს არ იქნება ის, როგორ თქვა, კეთილსინდისიერი არ იქნება. შეიძლება არც დაუსახავს ეს მიზანი, რომ კეთილსინდისიერი ყოფილიყო მკითხველის წინაშე და რაღაცა პროცესში ჩაიგდო თავი და გააკეთა. თორე აი
წყვდიაჩი არ უნდა ჩატოვო მკითხველი. მე მივესალმები იმ აზრს, რომ ლიტერატურა და საერთოდ ხელოვნება აუცილებლად უნდა იდგეს ადამიანის გვერდით და აჩვენოს მას გამოსავალი. აუცილებელია გვერდზე დგომა? ხო, გაჩერას რას უსახავს შენს თავს მიზნად? აი მე მიყვარს ის ხელოვნება, რომელიც ამას უსახავს თავის თავს მიზნად, რომ იყოს ადამიანის ნახმარე, თუნდაც იმითი, რაღაც აი ყველაზე ისეთი კრიტიკული დამოკიდებულთ. ეხა ილია ჭავჭავაძეს რომ აქვს, რომ აი ბევრი ვერ გრძნობენ წრფელი გული კი მაშინვე ცნობს, ამ სიმძულშიც რაოდენი სიყვარულიაო, რაღაცა ეგეთი, რომ აი ამს რაც არ უნდა ის იყოს, თქვათ ხო, შაუბნელი და რაც არ უნდა შემზარავი ის რაღაცა ტექსტი, სურათი, რასაც აღწერწრალი, შეიძლება იმდენი ისეთი სიყვარულით იყოს დამოხტული და ისეთი დიდი გრძნობით იყოს დაწერილი ადამიანების მიმართ, თუნდაც იმ ადამიანების მიმართ, ვინც ვიზეც წერს, რომ აი პირდაპირ ამან გაათბოს ადამიანის გული და ამან რაღაც აღძრას მკითხველიც იმისთვის, რომ მეც ასე მოვიქცევი რაღაცა, აი მეც წავალ თქვათ პატიების გზით, მეც რაღაც შენ აი უფრო მარგინალურ ლიტერატურაზე გეტყვით, ამ ბოლო დროს ფილოსოფიიდან დავინტერესდი არ თვითონ ლიტერატურით. დიახ. ლავკრაფტელად გაიგეთ. ხო, გამარჯობა. ხო, кошмарის, როდესაც რაღაცას აღწერ, რომელთანაც უბრალოდ არ შეგილია შენ ურთიერთობა. აჰა. ყველანაირი შეხება მასთან, როდესაც უბრალოდ მხოლოდ აღწერილია ისეთი მდგომარეობა. იმ აღწერაშიც კი ვერ აღწერ საბოლოო ჯამში, რას ნიშნავს ის მდგომარეობა, როდესაც ადამიანი ვერ იგებს ამას. მაგრამ ეს ლავკრაფტის ის არ იყო, რომ შენ გაიფრთხილები. ლავკრაფტის ის იყო, რომ აი თქვენ სამყაროს გარდა, ასე თქვენ შემოხაზეთ. ხო. არსებობს ისეთი სამყარო, სადაც თქვენ როგორც ჭიანჭველები ისე ხართ იმ არსებებისთვის, დიდი არსებებისთვის, ხო? ანუ არაფერი არ ახართ სიამბლეში. და საინტერესოა, რომ ეს აბსოლუტურად კონსტრუქცია, აბსოლუტურად, რომელსაც გაჩნდა ის ფილოსოფია, რაც დღეს აქტუალურია. მაგალითად, ობიექტზე ორიენტირებული ფილოსოფია, რომ აი საგნები თავისთავად უფრო ფასეული შეიძლება იყოს ვიდრე ადამიანი. ეს ჩვენთვისაც წარმოუდგენელი რაღაცა, მაგრამ ასე შემდეგ. და აი აქეთ რა მინდა ქართული იმაზე გადავიდე. ქართული მწერლობა არცილობს ყო შემთხვევაში, ხა ერთი ესეთი შეხედვით, იყოს, მოდი ესე თქვა, კაცრად ფილოსოფიური. აჰა. ხო? რაღაც ესე. კი, არის ასეთი. დიახ, გეთახმებით. და რატომ არის ეს არ გვიყვარს ეს ფილოსოფიურობა და უფრო ენა გვაინტერესებს და ესთეტიკური მხარე გვაინტერესებს? აი ხშირად არის ხოლმე მაგალითად თავარი გმირები რომ შევადაროთ ქართული კლასიკოსების რუს კლასიკოსებთან. აი თვითონ აი მაგალითად ტრაგედიას თუ ავიღოთ. თვითონ ქართული თვითონ ქართულ გმირთან ტრაგედია გარედან მოდის. და აი დოსტოევსკისთან სხვასთან ეს ტრაგედია შიგნით არის. შინაგანი გარედან რა თქმა უნდა ხდება რაღაცეი, მან ძირითადად ეს შიგნით არის. რატომ არ არის ქართულ გმირში დას ბუნებრივად რატომ არ გვინდა დავინახოთ ის ტრაგედია, რა ტრაგედიაც შეიძლება ქონდეს მას? კი. რა გითხრათ, ძალიან ესეთი რთული და აი რაღაც მრავალწახნაგოვანი თემა არის და შეიძლება იყოს აი ეხა ჩემი მსჯელობაც არ იყოს თქვათ ყოვლის მომწოლი და მე მაგალითად ოთარ ჭილაძეზე როცა ვფიქრობ და ოთარ ჭილაძეს როცა ვახსენებ, მე ვამბობ, რომ ეს ფილოსოფიური ლიტერატურა, რომ აველუმი არის სწორედ აი ეს გმირი, რომელიც აი ეს პოზიციები და ეს რაღაცა მისი ადამიანობა, მისი ტრაგედიაც და ეს სულისკვეთებაც ყველაფერი მოდის აი მისი შინაგანი მიდან, აი ბედისწერიდან, ბოდიში ბედისწერა ამ შემთხვევაში გარეგანი თემა. აი რაღაცა შინაგანი სამყაროდან. და მაგრამ ხო, აი ეს აი ეგეთი ფილოსოფიური რეფლექსის ნაკლებობა არ ვიცი, შეიძლება იმიტომ ხوارე რომ ჩვენ მუდმივად ვიყავით
აი სულ იმის რეჟიმში, აი მოპასუხის რეჟიმში გარე სამყაროსთან, რომელიც აი განსაცდელს განსაცდელზე გვივლენდა და აი სულ მუდმივად ჩვენი ეროვნული თვითგამორკვევის იმაში ვიყავით. ლიტერატურაც იყო ჩამდგარი ამ იმაში, აი დავით გურამიშვილის საოცარი დავითიანი რომ ავიღოთ, რომელშიც რომლის ძალიან ბევრი პასაჟია ფილოსოფიური, ნამდვილად მაგრამ ბიოგრაფიას ემთხვევა მის შემოქმედებას. კი, მაგრამ ესე მკაცრად ესე ცალსახაც ფილოსოფიური ხომ არ არის, მაგრამ ესაც არის ერთი ადამიანის აი ტყვეობაში ნამყოფი და სამშობლოს მოშორებული და სამშობლოს ბედიღბალით რაღაცა შეძრული ადამიანის ესე რაღაცა გამოძახილი, ამოძახილი დიდი პოეზია, რომელიც მე ვფიქრობ, რომ და მარტო მე არა, რომ ჩვენ კიდევ კარგად არა გვაქვს დღეს ესე გააცნობიერებული და გააზრებული და თანამედროვეობაში, ეხა თანამედროვე სააზროვნო სივრცეში შემოყვანილი და აი ესაც კი არის ხო აი რაღაცა იმ გარე ფაქტორებით აღძრული რეფლექსია და ეს რაღაცა ძალიან გაიჭიმა დროში ეს ჩვენი მუდმივი აი ესეთი განსაცდელის მდგომარეობაში ყოფნა და როგორც ჩანს ჩვენ დიდხანს ვერ ვაყურადებთ ჩვენს თავს და ჩვენს აი ამ რაღაცა იმ შინაგან ხმებს აი მუდმივად ვრეაგირებთ აი სულ ვრეაგირებთ აი იმ რაღაცა გამღიზიანებლებზე რომლებიც ესე უხვად გვაქვს სხვადასხვა მხრიდან და სხვადასხვა იმით მაგრამ ხო არ ვიცი აი ეხა როგორ ის შეიძლება შეგნით როგორ გიფიქრეთ მაგაზე რომ კი მიფიქრია მაგაზეც და აი პოეზიაც ხო რომ გადავხი ხაი ვეფხისტყაოსანი ეს მართლა მონათება და ეს მართლა რაღაცა დიდი დაშვება ჩვენს თავს და ჩვენს კულტურაზე და ჩვენს ენაში აი ამ ხელა ტექსტის და რომელშიც აი პირდაპირ არის თუ კი რაიმე ფილოსოფიური აზრი გაჭაჭანებულა კაცობრიობის ისტორიაში ყველაფრის ამოკითხვა შეიძლება იქ ამითი შეიძლება იქნება იმ ხელა ენერგია გავიდა ჩვენგან რომ აი ეს საუკუნეებმა მე აი გურამიშვილამდე რაღაცნაირად სრული სიცარიელე იყო და მე ეხლა ეხლაც ეხა დაიძრა ძალიან ის არის ჩვენ ყავს ისეთი პოეტები დღეს აი ისეთი დონის რომ აი მე ვფიქრობ ბევრ რამეს ვკითხულობ ხოლმე თარგმნილ სამწუხაროდ გერმანულის გარდა და რუსულის გარდა მეტიენ არ ვიცი და ესე ვერ დავიჩემებ რომ აი ვუზი ვარ ხა მთელს დასავლურ და თუნდაც ესეთ აღმოსავლურ პოეზიას ესე მაგრამ რაც ითარგმნება ყველაფერს ვკითხულობ და აი რასაც ბესიკ ხარანაული რაც არის მისი პოეზია, რაც ლიას ტურუას პოეზია, ის ვახტანგ ჯავახაძე ყავს და აი ეს თაობა, აი ეს რაღაცა დიდი თაობა ამ ადამიანების სახით და შეიძლება ვინმე კიდევ გამომრჩეს, თუმცა არ ამგონია რომ გამომრჩა. ეს ადამიანები დღეს არიან უკვე კლასიკოსები. აი მათ პოეზიაში არის აი ეს ფილოსოფიური განმარტოება, ფილოსოფიური დაფიქრება, დაყურსვა საკუთარ თავზე და აი ლირიკული გმირის აი ამ რაღაცა სამყაროში აი ამ რაღაცა აი ფილოსოფიური ფიქრის გაჩენა არის დღეს ამ პოეზიაში. გადადის ეს მე სხვაგან. აი სხვაგან სად? საზოგადოებაში, პოლიტიკაში. იმიტომ რომ აი მაგალითად რო ავიღოთ ხო საინტერესო ქართულმა წერლობამ რა კი შეიძლება თავის დროზე ესეთი პოპულარული არ იყო ფაქტია სოციალ-დემოკრატებმა აჯობეს მეორე მსოფლიო ომის პერიოდში მაგრამ ადრე შექმნა და რომელზეც მე ეფუძნება თუ რამეს ეფუძნება ჩვენი იდენტობა და რაღაც პოლიტიკური წარმოდგენები სწორედ აი თერდალეულებიდან დაწყებულ რაღაც ლიტერატურას რეალურად არა პოლიტიკური ტექსტებს არამედ ლიტერატურას აი დღეს რო გადავხედოთ მე ვამბობ დამოუკიდებელ 91 წლიდან დღემდე რო გადავხედოთ და აი ქართულ კულტურიდან დავიწყოთ ეს ან არა აუცილებელი პოლიტიკური სისტემის ან რაღაც ფილოსოფიური გვექნება ეგ იმის საშუალება რომ რო გავლენას ახდენს წერილობა თუ არა. ეგ არის ძალიან რთული თემა და მე ვფიქრობ, რომ ჩვენ მოვყევით აი ამ რაღაცა საერთო იმაში, როგორ ვთქვა, მიმდინა ტენდენციაში, სადაც ლიტერატურას ჩამოერთვა აი რაღაცა ტიპის
როგორ თქვა, რაც კონიუნქტურის დაწესების, კონიუნქტურაც არა, რაღაც წესების დადგენის უფლებაც და არავინ აღარ სთხოვს მას ამ ყველაფერს, კაცრად გადაიბარეს ეს ყველაფერი, აი პოლიტიკოსებმა, ბიზნესმენებმა, ანუ სხვა სოციუმი წამოვიდა ხო წინა პლანზე და ეს ინტელიგენციაც, როგორც რაღაც და რაღაც ელიტები, რაღაც ინტელექტუალური ელიტებიც, როგორ ვთქვა, ძალიან ფრაგმენტული არის და ხო, ეს არ ამგონია რომ ჩვენს შემთხვევაში ეს იყოს ისეთი მასობრივი და ეტყობა კიდევაც საზოგადოებას, მიუხედავად იმისა რომ ჩვენ მაინც გვაქვს რაღაცა ინერციით, როგორ ვთქვა, სიმპათია და პატივისცემა იმების მიმართ, ხო, ამ ინტელიგენციის მიმართ, მაინც ეს ხო არ მშვალავს საზოგადოებას, ეს არის სამწუხაროდ და რჩება რაღაც დონეზე ისე რაღაც ეს განდობილთა წრის საკუთრებად რა, ეს დიდი პოეზია. თვითონ ბატონი ბესიკიც ამბობდა ერთხელ, რომ დროც გავადა, პოეზია ზოგადად გახდება, დაიბრუნებს იმ თავის რაღაცა ელიტარულ სახეს, როგორითაც ის თავდაპირველად იყო, ეს იყო მხოლოდ ქურუმთათვის და აი მხოლოდ კონკრეტული ადამიანებისთვის, ვისაც რაღაც აინტერესებდა, თქვათ, ხოლმე მეტაფი სხვა რამე უკეთესად. ეს არ ამგონია მარტო ქართული ამ ის იყოს, ეს რაღაცა საზოგადო საკითხი არის, რომელიც ჩვენ შეგვეხოდა, ჩვენზეც იმოქმედა და ჩვენთან კიდე უფრო მეტად არის ასე თუ ისე მაინც რაღაცნაირად, აი როცა ხდება ხოლმე ეს რაღაც ისეთი მოვლენები ხო პოლიტიკური და რაც მახსოვს რომ გაჩნდება ხოლმე მაშინვე შეძახილები სოციალურ ქსელებში რომ სად არიან წერლები რას ამბობენ, ანუ ვიღაცა მაინც ელოდება იმათ ხმას, თუმცა არის მეორე მომენტი რომ ყველა მხოლოდ იმის გაგონებას ელოდება რაც მას უნდა და ეს არიღებს იმ რეალობას და იმ სიმართლეს თქვათ რომელსაც წერალი თავისი გულწრფელი პოზიციიდან სტავაზობს. სოციალური ინტელიგენცია რო დაკარგა, სოციალური როლი რო დაკარგა, ეს კარგად ჩანს. კი. ადრე მწერალი იყო, სულის ინჟინერი როგორც სტაილს. არ იყო, ეგრე იყო. მედროშეები იყვნენ ხო? დღეს უკვე ხო, დღეს უკვე აი ეხლა ვიხსენებდი. ბოლო 10 წლის განმავლობაში საქართველოს კი არა, სოფლიოში რა ციგნი, ლიტერატურული ციგნი დაიწერა, რომელიც სკანდალური ან კულტურულად ისეთი იქნებოდა რა, სკანდალური. ადრე ხო იყო ესეთი კულტურული შოკები? იყო. აღარ არის თითქოს. ყოველთვის მე არ მახსენდება. შეიძლება არც არა ორი ესე ჩართული, მაგრამ ან ძალიან მეინსტრიმული შეიძლება არის. 90-იანებში ჯერ კიდე იყო ეგეთი რაღაცები, იყო ხო. ეს იმის ბრალი ხომ არ არის, რომ შეიქმნა უფრო მეტად ისეთი ტექნოლოგიები, რომელიც ხო წარმოსახვის სხვა საშუალებებს იძლევა. კი ბატონო, რა თქმა უნდა, ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს მაგასაც, აი ამ ვიზუალურ ციფრულ ტექნოლოგიას, რომელმაც პრინციპში აი დაამყარა ჰეგემონია მთელს დედამიწაზე და არის აი ძალიან კონკრეტული ისენი, მე გავი ესე იგი ჩემი მეგობრები მეუბნებოდნენ იმ დღეს რომ არის პირდაპირ ესე იგი სისტემები, აი ხელოვნური ინტელექტის მიერ შექმნილი ფაბულები, მზა ფაბულები, შეხვალ გადმოიღებ და სულაც აღარ გჭირდება ტვინის ჭყლეტა არაფერზე, იქ არის და საკმაოდ წარმატებულიც და ვიღაცებისთვის ეს უკვე ბიზნესია, საქმიანობა არის და აი რაღაცა სცენარისტები უკვე ჩაანაცვლა ხელოვნური ინტელექტი. ხო, და ბევრ ამის ჩაანაცვლებს, მაგრამ მე მაინც მაქვს იმედი რომ რაღაც დარჩება რაღაც ადამიანური. აი ხელოვნური ინტელექტთან კონკურენცია წერალს ამ შემთხვევაში, არა სხვა პროფესიის ადამიანებს, წერალს. ით შეუძლია წერალმა აჯობოს ხელოვნური ინტელექტს. ისევ და ისევ თავისი საქმით და თავისი ფიქრით მე არაფრით არ მგონია რომ ხელოვნური ინტელექტი ოდესმე ისე განვითარდება რომ რეზო გაბრიაძის ექიმი და ავადმყოფის მსგავსი ტექსტი დაწეროს, ან გურამ რჩეულიშვილის ბათარეკა ჭინჭარაულის მსგავსი ტექსტი. ეს ისეთი სხვა რამეა, ისეთი ადამიანური რამეა, არ ვიცი.
სული ხო ჭირდება ამას და ვიდრე ადამიანს სული აქვს და მწერალს კიდე სული რაღაც მძაფრად აქვს და ამ სულით შეიცნობს სამყაროს. ეს სული თავის ანაბეჭდებს დატოვებს, აუცილებლად დატოვებს და მე ახლა ვინ არჩევანზეა ვიღაცისთვის ხელოვნური ინტელექტის შემოქმედება იქნება უფრო ფასეული და კონკურსებშიც იმას გამარჯვებინებს, მაგრამ მწერალს თუ კი ეწერინება ბოლოს სიკვდილამდე უნდა წეროს. რაც უნდა დიდი ის იყოს რაღაცა ესეთი არაპროპორციული კონკურენცია. ანუ იქაზე ხომ მე არ ვიცი მწერლობა როგორ არის, მაგრამ ნუ სამეცნიერო ტექსტშიც აი ეს შინაარსობრივი და სტრუქტურული აგებულება გაცილებით კარგად შეუულია. რა თქმა უნდა, მაგრამ აი ეს სიახლე, განა ის სიახლე რო ხედვი სიახლე. დიახ, დიახ. აი მანდარის ერთი ის ხო, პატარა შეზღუდვა აქვს მართ. აი, რადგან ბოლოსკენ მივდივართ, აი წარმოვიდგინოთ, რომ ცუცუდი ვერსია, მეორე, ესე იგი, წარღונה მოხდეს და არის კიდობანი და თქვენ ესე იგი უნდა განსაზღვროთ 10 ლიტერატურა, სოფლიო ლიტერატურული ტექსტი 10, რომელიც გადარჩება, რომელიც ახალი ცივილიზაცია აიგება. რომელს დაასახელებთ აი ამ თი ლიტერატურული დაშრომიდან? ესე იგი შემზარავი მისია, იმიტომ რომ ყველ მე მგონი ორი ადამიანი არ იქნება, ვინც იტყვის რომ მე მოდი მე ავარჩემდი, ის პასუხის გლობალ უზარმაზ არის. მე ფეთ ყავსნი დავიწყებ აუცილებლად, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ეს რა ვიცი, რაღაც იმ სამყაროშიც იმ სამყაროზე რო ვფიქრობ ხოლმე, რაღაც ერთი ფიქრათ ის მაქვს, რომ შოთა რუსთაველი სადმე ვნახო, აი დავინახო და თვალებში ჩავხედე, ძალიან მინდა. და მადლობა უთხრა. ბიბლია, სერვანტესის დონ კიხოტი, ჰომეროსი, შექსპირი, ოღონდ ესე ვერ დავა კონკრეტებს შექსპირი. მე რა წიგნიც მაქვს, იმ წიგს წავიღებდი, იქ არის რამდენიმე პიესა ერთად შესულა, თავისთავად შექსპირი დიდი ფენომენია. მარკესის მარტოობის 100 წელიწადი. რეზო გაბრიაძის ჩემი პატარა ქალაქი. არ გამომრჩეს ახლა ვინმე და რამე. სწორედ 200 საწინააღმდეგო ცივილიზაცია ხარ შეიძლება. ამას უნდა დაეფუძნოს, მე ახალი ისა იყოს, ყველა ის იყოს, ყველა ჟანრი, იუმორიც იყოს, სევდაც იყოს, ტკივილიც იყოს. აღმოსავლური პოეზია აუცილებლად. და ეხა იცით როგორ არის, აი ძალიან რთული ამ 10 წიგნში მოაქციო რაღაცა ისეთი მნიშვნელოვანი ვინმეები შეიძლება გამოგრჩეს, რომ დაუცებად გამოგრჩება კიდევაც. ხო, რა ვიცი. კი, ამერიკული ლიტერატურა და რუსული ლიტერატურა? აა, კი, კი, აუცილებლად, აუცილებლად მე ესე იგი ჩემი უსაყვარლესი ავტორი ჩეხოვი, ჩეხოვს დიდი სიამოვნებით წავიყვანდი. დოსტოევსკისაც, თუმცა იცით როგორ არის, დოსტოევსკი იყო დრო, როცა როიტყვიან აი შეპყრობილი ვიყავი მისი ლიტერატურით, მე დიდი განზიდვა და მემართა და ეხლა უნდა თავიდან წავიკითხო და ძალიან მაინტერესებს ეხლა როგორ წავიკითხავ. ხო და აი მაგ წაკითხვის მე გიპასუხებთ პირადად ჩემს პირად ათეულში შევიყვან თუ არა, მაგრამ ჩეხოვი უპირობოს, დიახ, ნამდვილად აუცილებლად იქნება და ამერიკული და ფოლკნერი, ხო, საუბრობთ ფოლკნერს. ესე იგი, ხო, ამ ათი გამოვიდა. მაინც აი საწყისი, ხო? ხო ითვლება ესა გილგამეშიანი პირველი ტექსტი. და მეორე ეგეთი გვაქვს ჰომეროსი. და ეს ჰომეროსის როგორ გონიათ? მარტო ჰომეროსი რო კონდეს ცივილიზაციას. დიახ. იგივე ცივილიზაციას შექმნის, რაც ძველ ბერძნებს თუ უკვე იგივე ლიტერატურის სხვა შეიძლება შექმნას.
ხო, ძალიან საინტერესო კითხვა არის. სრულიად სხვა რამე შეიძლება რა რატომ გეკითხებთ? აი ბოლო ის არის. ბარცა აქვს ესეთი. კი. ავტორი ცოცხალია თუ ავტორი მკვდარია უკვე და ტექსტია ცოცხალი. ტექსტი. რომ თუ ავტორი ცოცხალია, მაშინ ხომ ეს იგივე ცივილიზაცია უნდა შეიქმნას. კი ბატონო. ხო და ამიტომ არ არის აუცილებელი რომ იგივე შეიქმნას, სრულიად სხვა შეიძლება შეიქმნას ნამდვილად, კი. და საინტერესოც იქნება. აი როგორი შეიქმნება, აი სხვა პროექცია როგორი იქნება ჰომეროსის ნაწარმოებების მიხედვით. ძალიან საინტერესო იქნება ეს. რას დააბადებს ახალს ხო, იმიტომ რომ აი ხო ამ შემთხვევაში ხა ჩვენ ვლაპარაკობთ რაღაცა წაკითხვის იმაზე ხო, რაღაც აი განზომილებებს, რაღაცა სხვა ერა, სხვა გრან განზომილება როგორ წაიკითხავს ამ ამა და ამა თუ იმ ნაწარმოებს და იმდენი რამეა ამ ჰომეროსის ტექსტებში, რომ მე მგონი მინიმუმ სამი ცივილიზაცია შეიძლება ამოიზარდოს იქიდან. სულ სხვადასხვანაირი. შოთა რუსთაველი, თქვენი აზრით. კი. დღეს ის როგორც ავტორი. დიახ. როგორც თქვი ავტორი მკვდარია. მკვდარია თუ ჩვენ ვიგებთ შოთა რუსთაველს ისე როგორც ის ნამდვილად იყო. თუ უბრალოდ ინტერპრეტაცია დაგვჭა. კი, კი. შოთა რუსთაველი არის აბსოლუტური გამოცანა და აბსოლუტური საიდუმლო. ის ანუ აღარ აქვს იმასთან შეხების ესეთი ავთენტური შოთასთან ესე ვთქვა შეხების საშუალება. ჯერ ისედაც ხომ აი არ ვიცით, ნუ ესე ბიოგრაფიულად რომ ავიღოთ ვინ იყო ეს ამას ვერადგენს და ეს არის სრულიად მე მგონი რაღაცნაირად აი განგებამ რომელმაც ჩვენში ჩვენთან დაუშვა ვეფხისტყაოსანი, ასევე დაუშვა ის რომ ეს ავტორი გამქრალიყო და თვითონვე გაგვიადვილა საქმე საიმისოთ რომ მუდმივად იყოს აი ყველაზე უფრო ცოცხალი ავტორი, იმიტომ რომ ვიტყვით ახლა შოთა რუსთაველი და კაც მარცის ვინ არის და ძალიან მარტივია თითქოს აი მისი დაჯერება უფრო და აი რაღაცაა მისი ესა ვიდრე რაღაცა კონკრეტული მით უფრო რომ ჩვენთან არის ეგეთი ისა რომ სანამ ადამიანი არ მოკვდება მანამდე არ აცოცხლებენ. სანამ ჩემი ინტერპრეტაცია არ გახდება იქამდე არ ჭირდება. ხო, რაღაცნაირად ეგრე ხდება ხოლმე და შოთა რუსთაველი არის აი აბსოლუტური საიდუმლო, რომელიც მუდმივად აი მიგვიზიდავს აი ამ თავისი საიდუმლოთი. როგორც ავტორი, მაგას ვიწახით ვარ ახლა ფიქოსანი, რომ კიდე საიდუმლო არის ეგ ცალკე თემა არის. იმედია თქვენთვის საინტერესო იყო, მართალია უჩვეულო იყო ეს ამ გადაცემისთვის, იმიტომ რომ ლიტერატურაზე აქამდე არ გვსაუბრია. მომავალ სეზონიდან მინდა ასევე დაუთმო დიდი ნაწილი ლიტერატურასაც, მეცნიერებასაც და ისტორიასაც, ამიტომ გონია რომ ყველაფერი პოლიტიკა არ არის და არც უნდა იყოს ყველაფერი პოლიტიკა, მიმდინარე პოლიტიკა და წერლობაც არის იმ დიდი საზრონო სისტემის ნაწილი, რაც ჩვენ წარმოდგენებს ქმნის, რაც ჩვენ თუნდაც პოლიტიკას ქმნის, იმის ნაწილიც არის. ამიტომ ამ საკითხებზე საუბარი მგონია დასაწყებია და აქტიურად დავიწყოთ ლიტერატურაზე საუბარი. ჩვენ ყოველთვის ვიყავით ლიტერატურული ერი და დაუბრუნდეთ ჩვენ ფესვებს. თუ ჩვენ გვინდა მართლა ესეთი დიდი დაბრუნება მოვახდინოთ საკუთარ თავთან. მადლობა ყურადღებისთვის, მოვალ შეხვედრამდე.